m'appelle, je suis fou de toi, je suis fou de toi, fou de toi. Oui, ma belle, cette chanson pour toi, ça s'appelle comme ça, chanson pour toi. Pour toi. Ozadit ozadit ak ak biçebo chamosxedit tavisukvat avetavit daetiet გამარჯობათ და როგორ ხართ ნანა? გამარჯობათ და მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მოგესალმებით და მადლობა მოწერისთვის. იცი რაშია საქმე, მე მაგალითად დღეს პირველად გავეცანი ამ კვარტეტს და ძალიან მინდა რომ ჩვენ მაყურებელსაც გააცნო და ჩვენც მოგვიყვე ვინ არიან ეს არაჩვეულებრივი ბიჭები. ძალიან სამწუხაროა რომ ამდენი ხანი არ იცნობდით და მე იმედი მაქვს რომ ეს ნაცნობობა ხანგრძლივი იქნება. ეს არის თბილისური კვარტეტი, რომელიც 5 წლის წინ შეიქმნა. მე არ ცოტა ქალაქებს კი არა ასე ვთქვათ მიმდევარი მაინდა მაინც არა ბაბატი ეს არაოშოს მაგრამ ძალიან კარგი ბიჭები არიან არჩულებრები არიან უზარმაზარი რეპერტუარით მუშაობის საოცარი გამოცდილებით და ყოველდღიური შრომით და მე ვფიქრობ რომ ძალიან მალე ესენი სერიოზულ სიტყვას იტყვიან ძალიან კარგი გვიხარდ გვარები და სახელები თქვენ თვითონ ნუ დაჩი და ილია ბახუაშვილები ძმები ამათი მამას ხალხის შორის მომღერალია მხოლოდ შენ ერთი სოლისტი გახლავთ ლუკათიძე ჩვენი უსაყვარლესი და თემო რიჟამაძე პირველი ხმა ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო და ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და ძალიან პროფესიონალურად და რა ვიცი დამილოცნია თქვენთვის გზა ნანა რა საკეთებს შენ
ამჟამად ვემზადები ბათუმის საღამოსთვის. პირველად ეხლა სულ რაღაც ივნისში 10 ივნისში ჩატარდა ჩემი საავტორო საღამო თეატრ ფაბრიკაში. პირველად გამოვჩნდი ეს აქტიურად, ასე ვთქვით, როგორც ავტორი სიმღერები, ჩემი სიმღერები წლებია პოპულარულია და ძალიან დიდი ხანია ფარვან აღმა და ღმა დავდივარ და დაგეძებ რა წლების სიამაყეთ მე შენ თბილისი ტრიო თბილისი სიმღერო და პირველად ჩემ სიმღერებს და მე უამრავ პრინციპში ყველა კვარტეტი და მომღერალი ვინც დღეს ხერის ქალაქურ სიმღერას ყველა ასრულებს და რაღაცა როგორც ავტორიც მითხეს რომ ბოლო-ბოლო გამოჩდი შენცა და ჩავატარე საავტორო საღამო ამის ანალოგი კეთდება ოღონდ გაცილებით უფრო ფართე ფორმატით ბათუმში ეს არის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში კულტურის სამინისტროს ეგიდით ხდება მინისტრს მადლობა მინდა უთხრა და მთელ სამინისტროს და ასევე თვითონ კულტურულ ცენტრს მიქელაძეს რომლებიც ძალიან მიდგან ამ ხარში და რა ვიცი 40 მონაწილე მივდივართ აქედან და ძალიან სერიოზული საღამო იგეგმება და ეს არანჟირებებით არის ეს 15 დეკემბერს აა 15 დეკემბერს ხა ძალიან კარგი დრო ეს არის არანჟირებებით თუ სულ ასეთი ის გაქვთ რა ხლავე გეტყვით ანუ არის ბენდი ჩვენი არის ჩვეულებრივი ირაკლი კვანჭიანი კოლონბიცით ჩვენი ბენდი კვანჭიანის ბენდი მოდის რომელიც აქ კონცერტზე ჩავატარე აქაც ეგვიწევდა აკომპანირებას და იქაც ბენდი მოდის და მონაწილეობს უამრავი კვარტეტი თბილისური კვარტეტი თეატრალური კვარტეტი ქართული ხმების კვარტეტი ჰანგები ლაშა გლონტი გამახსენეთ დათუნა სირბილაძე გამახსენეთ ასაბი თეატრონი და რა ვიცი უამრავი და რა ვიცი მე მგონი სერიოზულ კონცერტ ნიკა ტულუკიძეა ჩვენი უსაყვარლესი წამყვანი როგორც აქ იყო ისევე იქ და ძალიან ვემზადები ძალიან ნერვიულობ და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა იმიტომ რომ ვატარებ ქალაქში რომელიც ძალიან მიყვარს, ვატარებ ქალაქში რომელიც ასე აქტიურად მე არ მიცნობს, მაგრამ იცნობს შენ სიმღერებს და ვატარებ ბათუმელებისთვის სპეციალურად შევარჩი არასეზონი რომ მინდოდა. არასეზონი, ძალიან ჭკვიანური. ბათუმელებისთვის მინდოდა რაღაც პატარა მოგძალებული, ჩემი მოგძალებული შემოქმედებით საჩქარი. ეს ჟანრი უფრო ქალაქურისკენ და რომანსისკენ ხარ საერთოდ, ხო? უბრალოდ ახლოა ეთყობა შენ. უფრო მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ მოთხონაა მის მეტი. მოთხოვნა. ხო, არა იმიტომ რომ მანდა ვინც ახლოა ხო. ეს პრინციპში ფრანგული სიმღერა, რომელიც სპეციალურად მე მომაგონა ორერა რო იყებოდა აი იმ პერიოდს. და ისინიც უცხოურ სიმღერებს ღეროდნენ ხოლმე რაღაცნაირად, მაგრამ აი ეს ხმის გაშლა ყოველთვის გამოარჩევდი. მათ და მიხვდებოდი რომ ქართველები არიან, იმიტომ რომ ხმის გაშლა არის რაღაცა ისეთი ქართული. და რატომ მოგაფიქრდა ეს ფრანგული სიმღერა? ფრანგული ვიცი კარგად. დამთავრებული მაქვს სერიოზული ძალიან ტექსტი ჩემია ხო ანუ პირველი პრეცედენტია პრინციპში რომ ქართველი ავტორის არ მხოლოდ მუსიკა არამედ ლექსიც არის და დავწერე სპეციალურად ამათვის მე მგონი კარგად მოირგეს კი იუმორიც არის შენ გიმღერიო ნუ ბუნებრივია მეგობრები ვართ და ძალიან უყვარო რა თქმის ეჭვმაყოს შენ გიმღერი პუხთოა ყველაფერი შენთვის არის ლამაზ ქალს უმღერია ბუნებრივია აი პრანგული იცის ტი კაი ყველაფერი გიჟდები შენზე ასე გიჟდები შენზე არის სლაიდ მოტივი ამის და რა ვიცი მე მგონი კარგად მოირგეს ყოველას ყოველამ სწორი შეფასება მიცა ამ სიმღერას და ამბედნიერია. გიჟდები შენზე რაღაც არის ალბათ. პუხტო არის. პუხტო არის შენზე. გიჟდები შენზე არის je suis fou de toi. და შენ გეუბნები არ ამას. არა მარტო მე თელ ქალთა სამყაროს აი ამბილავას ქალი. ეს ქართულ ქართულს ხომ არ შეგვისრულებთ რა. სიამონებით შეგთემო შენ თქვი რა სიმღერდაბა. ჩვენ მიმღერებთ ძალიან ძველ სიმღერას, რომელსაც ადრე ტრიო თბილისი ასრულებდა, ჩემო ავლადიდებავ, ეს ძალიან ცნობილი სიმღერა, იოსებ ნონეშვილის ლექსი. ძალიან სასიამოვნოა. ხო, სიამოვნოა ბიჭებო. სიამაყე და მეშენი სიღავართული მეყოფა დამერწმუნე ვერ ნახავ ჩემზე ერთგულა მეგობარს თუ შენ აღარ გჭირდება და ეენაც გამუნჯდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საურაჯე თუ შენ აღარ გჭირდება და ეენაც დამუნჯდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჯე სხვა რა უნდა დავინადრო შეგავედრო მეტი რა გული შენთან ბინადრობს ნურს მომშლოდეს ეგებინა სხვა რა უნდა დავინადრო სხვავი დაგედარება
საძუთრო გამინათონ ოღონ შენმა თვალებამა სვარა უნდა დავინათრო სხვავი დაგედარება საძუთრო გამინათონ ოღონ შენმა თვალებამა სიამაღე მე შენი სიღარული მეღობა დავერწე მუნე ვერ ნახავ ჩემზე ერთულა მეგობარს თუ შენ აღარ ჩირდება და ენაც დამუჩნდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნაჯე თუ შენ აღარ ჩირდება და ენაც დამუჩნდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნაჯე ჩემო ჩემო დიდო საუნჯე ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჯე ძალიან ძალიან დიდი მადლობა და აი კიდევ ერთხელ წუნდები, როდესაც ამ ჟანრს ახლავს ცოცხალი შესრულება, ყოველთვის ის არის ნამდვილი, ის არის ქართული და არის ძალიან კარგი. აი მე წინაც მომწონა, მაგრამ ქართული მაინც უფრო. Ну, ახლოს არა. გიმდერებ დუამრავს, კადრს მიყვარს. და აუცილებლად მინდა გამოვიყენო ეს მომენტი და ქალტომარნეს ჩემი დიდი სიყვარული დაუდასტურო და თითოეულ თქვენთანაც დიდი პატივისცემა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ესეც ფინალი. აბა რა, ბედნიერი დღე იყო დღეს. ძალიან საინტერესო დღე იყო დღეს. განსაკუთრებით. როები. ხო, ერთობა.